პირდაპირ ეთერში ნიკოლოზ გაგუა, ფინანსთა მინისტრის მოადგილე გვერდება. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და პირველი შეკითხვა დღეს მინისტრმა თქვა, რომ საქართველო ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც შეძლო წინსვლა საკრედიტო რეიტინგებში. რა არის ამის მიზეზი და რა უპირატესობა გვაქვს ჩვენ საქართველოს მეზობელ ქვეყნებთან მიმართებაში? დავით, დიდი მადლობა, მივესალმები თქვენს თანამაყურებლებს. ბუნებრივია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი დაწინაურება იყო საკრედიტო სააგენტოს სტანდარტ ენდ პუარსმა ჩვენ ერთი საფეხურით აგვიწია რეიტინგი და სწორედ ეს არის, ესე ვთქვათ, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში რეგიონში განვითარებული რთული მოვლენების ფონზე პრაქტიკულად საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც ამ, ესე ვთქვათ, რთული პროცესების წინანდელ დონესთან შედარებით ამაღლებული რეიტინგი აქვს, უფრო მაღალი რეიტინგი აქვს. ბოლო პერიოდის განმავლობაში, ესე ვთქვათ, ჩვენმა ეკონომიკამ მნიშვნელოვნად გაზარდა ეს შეამცირა მოწყობების ხარისხი და დამოკიდებულება, ესე ვთქვათ, რეგიონში არსებულ ცუდ მოვლენებთან. რაც გამოისახება იმაში, რომ ჩვენი ეკონომიკური ზრდა დღეს არის საკმაოდ, ესე ვთქვათ, მაღალ 5%-იან ნიშნულზე, მაშინ როდესაც რეგიონში ეკონომიკური ზრდა მის პირველ ნახევარში დაახლოებით 0.1%-ია, მოკლედ 0-თან ახლოს მაჩვენებელია, მაშინ როდესაც, ესე ვთქვათ, ჩვენი ზრდა მიუხედავად რეგიონში არსებული რთული მდგომარეობისა საკმაოდ მაღალი. ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მაჩვენებელი, რომლის გამოც მოხდა საკრედიტო რეიტინგის ზრდა. იმავდროულად, ესე ვთქვათ, აღინიშნა საქართველოს მთავრობის ინსტიტუციონალური სიძლიერე, ინსტიტუციების სიმყარე და ასევე სხვა ფაქტორები, გამოწეული წარმატებით ჩატარებული ეკონომიკური რეფორმებიდან. დიახ, ბატონ ნიკოლოზ, როგორც უკვე მოვისმინეთ, რეიტინგების მომატებამ ხელი უნდა შეუწყოს ინვესტიციების ზრდას. რა მოლოდინი და რა პროგნოზები გაქვთ განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ინვესტიციები საკმაოდ შემცირებულია, გამოასწორებს თუ არა ეს მდგომარეობას? ბუნებრივია, რეიტინგების ზრდა, ეს არის, ამას აქვს, ესე ვთქვათ, ორი დატვირთვა. ეს პირველში, ეს არის შეფასება ქვეყნის მდგომარეობის და ქვეყნის, ესე ვთქვათ, განვითარების დინამიკის და მეორე მხრივ, ეს არის სიგნალი ინვესტორებისათვის ქვეყნის ეკონომიკის შესახებ. კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რომ საკრედიტო რეიტინგი, ეს არის პრინციპში ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მახასიათებელი ქვეყნის ეკონომიკის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაჩვენებლით ჩვენ წინ წავიწიეთ. რაც შეეხება ინვესტიციებს, ბუნებრივია, ასევე მინდა აღნიშნო, რომ ანგარიში საკმაოდ ხაზგასმულია იმ თუნდაც შემცირებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ფონზე. ჩვენი ჯამური ინვესტიციები დაახლოებით 33%-ია მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში, რაც არის ეგრეთ წოდებული BB, ანუ ჩვენი რანგის ქვეყნებთან შედარებით ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი და მათ შორის, ესე ვთქვათ, ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთ თავად მამოძრავებელ ძალად არის აღნიშნული. ბუნებრივია, საკრედიტო რეიტინგმა კიდევ უფრო უნდა გააუმჯობესოს აღნიშნული მაჩვენებელი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არა მარტო რაოდენობრივი თვალსაზრისით, არამედ ხარისხობრივი თვალსაზრისით. მაღალი საკრედიტო რეიტინგი ხელს უწყობს უფრო მეტად მაღალკვალიფიციური პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემოდინებას ქვეყანაში და ჩვენ დროდადრო ამას უფრო და უფრო მეტად ვიზნობ, განსაკუთრებით რაც უფრო უახლოვდებით ეგრეთ წოდებულ საინვესტიციო რეიტინგს, ანუ ჩვენ ვართ BB დონეზე, ანუ 3B დონე არის უკვე საინვესტიციო რანგი და ჩვენ უკვე ორი საფეხური გვაკლე ამამდე. ანუ ჩვენ თვლით, რომ რამოდენიმე წელიწადში ჩვენ ამ დონეს უნდა მივაღწიოთ. ზოგადად საინვესტიციო რეიტინგი, ეს არის, ესე ვთქვათ, მინიმალური ევროპული სტანდარტი და ჩვენ სწორედ ამ სტანდარტს უმიზნებთ. დიახ, კიდევ ასეთი შეკითხვა გაქვთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ BB რეიტინგზე ვართ. ახლა რა უნდა გავაკეთოთ საიმისომთ, რომ მაგალითად BB პლუს რეიტინგზე გადავიდეთ? და კიდევ გვაინტერესებს ინვესტიციების გარდა რა დივიდენდების მოტანა შეუძლია ამ რეიტინგში დაწინაურებას? ბუნებრივია, მეორე შეკითხვით დავიწყებ, ეს არის ინვესტიციები, ასევე ეს არის ფინანსური, ჩვენი ქვეყნის ფინანსური სექტორის და ზოგადად ეკონომიკის უფრო მეტი ინტეგრაცია საერთაშორისო ეკონომიკაში და ბუნებრივია, ესე ვთქვათ, გესმით, რომ ეს უფრო მაღალ ეკონომიკურ ზრდასთან არის დაკავშირებული. ზოგადად საკრედიტო რეიტინგი, ეს არის ქვეყნის რეპუტაციის ზრდა
და ქვეყნის რეპუტაცია, ესე ვთქვათ, სხვადასხვა მნიშვნელოვანი მიმართულებით შეიძლება რეალიზდეს. ეს არის ზოგადად ქვეყნის რეპუტაციის და არა მარტო ეკონომიკური კუთხით, არამედ ქვეყნის როგორც რეფორმატორის, იმიტომ რომ სწორედ რეფორმები და ინსტიტუციონალური სიძლიერე დასახელდა ჩვენ თავად ფაქტორად. Да, акидан გამომდინარე ძალიან თვითონ ძალიან ფართო გავლენა ექნება აღნიშნულ წინსვლას. პირველ შეკითხვეს თუ შევახსენეთ დიდი როლი. დიახ, რა უნდა გავაკეთოთ საიმისოთ, რომ მაგალითად BB+ რეიტინგზე გადავიდეთ და წინ წავიწიოთ? ჩვენ თვლით, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ, ესე ვთქვათ, ინტენსიური კომუნიკაცია კერძო სექტორთან სხვადასხვა უწყებებს შორის, თუ როგორ ესე ვთქვათ წავიწიოთ წინ. Ну, ეს ბუნებრივია, ეს არის რეფორმების გაგრძელება, ძალიან მნიშვნელოვანია ლარიზაციის პროცესის, ესე ვთქვათ, გაგრძელება, ძალიან მნიშვნელოვანია შევინარჩუნოთ ის მიღწევა, რომელიც გვაქვს მიმდინარე ანგარიშ დეფიციტთან დაკავშირებით. ჩვენ დაახლოებით ვერიდებით პროგნოზს, მაგრამ დაახლოებით 4-5% ფარგლებში გვექნება მიმდინარე ანგარიშ დეფიციტი. შეგახსენებთ, რომ ეს იყო 13% 2016 წელს და ჩვენ ნელ-ნელა ძალიან დიდ და მასშტაბურ შემცირება მოახერხეთ. სწორედ ამის შენარჩუნებადობა ლარიზაციასთან ერთად არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ასევე ხაზგასმულია სარეიტინგო კომპანიის მიმოხილვაში, რომ სწორედ საგარეო მოწყობილობები ამ ორი ფაქტორიდან გამომდინარე იქნება, ამ მოწყობილობების შემცირება იქნება მნიშვნელოვანი შემდგომი წინსვლისათვის. და ბუნებრივია, ჩვენ როცა ვსაუბრობთ საინვესტიციო რეიტინგზე, ალბათ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ ეკონომიკის ზომას, მთლიან შიდა პროდუქტზე, ერთსულ მოსახლეზე ზომა. ჩვენი მაჩვენებელი ამ დროისათვის დაახლოებით $4,500-ამდეა. იმისათვის, რომ საინვესტიციო რეიტინგს მივაღწიოთ, ეს მაჩვენებელი ნელ-ნელა უნდა გაიზარდოს $5,500-დან $6,000 ფარგლებში. ან როდესაც ამ მაჩვენებელს მივაღწიოთ, შემდგომ უკვე უფრო რეალისტური იქნება აღნიშნული მაჩვენებლის საინვესტიციო რეიტინგის მიღება. ბატონ ნიკოლოს, ეროვნული ბანკის შეფასებაში ნათქვამია, რომ დოლარიზაცია კვლავ გამოწვევად რჩება. თქვენ მიიღეთ არაერთი გადაწყვეტილება დედოლარიზაციის კუთხით და რანაბიჯების გადადგმას აპირებთ ამჟამად ამ მიმართულებით. ბუნებრივია, ესე ვთქვათ, ლარიზაცია, ეს პრაქტიკულად ყველა მიმოხილველი, ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია ზოგადად მოგვიწონებს ამ მიმართულებით გადადგმულ ნაბიჯებს, თუმცა ესე ვთქვათ, ეს არ არის მოკლევადიანი პროცესი, ეს არ არის ის, რაც 2-3 წელიწადში შეიძლება ქვეყანა მიაღწიოს, ამას უფრო განგრძობადი პროცესი ჭირდება. და მე თქვენის ნებართვით, რადგან ესე ვთქვათ, ჩვენ ვსაუბრობთ ლარიზაციაზე და ზოგადად ლარის დინამიკაზე, აქაც მინდა კომენტარი გავაკეთო. საკრედიტო რეიტინგის ორგანიზაციის აღნიშნული შეფასება კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ზოგადად ესე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ გვესმის რამდენად მნიშვნელოვანია ლარის კურსი საქართველოს მოსახლეობისთვის, საქართველოს ეკონომიკისათვის, ამ ფონზე საკმაოდ მეტ განმარტებას საჭიროებს, როდესაც ჩვენ გამოვდივართ შეფასებით მაღალ ეკონომიკურ მიმართებაში, მიმდინარე ანგარიშ დეფიციტის რეკორდულად დაბალ დონეზე, იგივე საკრედიტო რეიტინგის დაზე. თვლი, რომ საჭირო განმარტება ზოგადად ლარის კურსზე გავაკეთოთ. ეს ყველა შეფასება ამბობს, რომ ფუნდამენტური ფაქტორები რეალურად ქვეყანაში ნორმალურად ვითარდება. და თვლით, რომ ესეთი პოზიტიური ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანია იმ აჟიოტაჟის ჩასაცხრობად, რომელიც სავალუტო კურსზე მოქმედებს, და ჩვენ დარწმუნებულად ძალიან მალე სწორედ ფუნდამენტური ფაქტორები განსაზღვრავს ლარის კურსის დინამიკას და არა ის, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ. დიდი მადლობა. ნიკოლოზ გაგუა პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს ფინანსთა მინისტრის მოადგილე.